რაც შეეხება ჩემწასულას, სწორედ ამიტომ მინდა განცხადება გავაკეთო, უამრავი მიერეკავს, უამრავია შეშფოთებული ჩვენს რაიონში, ჩემი მომხრე და რაიონის მომხრე პიროვნებები, ვაწრმოსილი ხალხი და მიერეკავ მოლე ხშილო, რა ხდება, რაც მოვედი მეორე დღიდან ხსნიან. ამიტომ ეს გაგრძელდება ხვალა ზეგაც და 8 წლის შემდეგაც. არ საწასულას არ ვაპირობ, ვერც ვერავი მერ მოხსნის, საიმისო საქმეს ოლეგიაძე არ ჩაიდენს და ასე რომ მინდა დავამშვიდო ის რაიონზე მზრუნველი ხალხიც და ჩემი დიდი არმია მხარდამჭერებისაც, რომ არ ხეინათ იყვნენ. დიდი მადლობა იმ ყველაფრისათვის, ტელეფონზე მირეკავენ შეშფოთებულები და მეუბნებიან ოლეგ შვილოს და არაფერი, მე მოვედი იმიტომ, რომ რაიონს უპატრონო, რაიონს გაუწიო ღირსეული წინამძღოლობა და ასე იქნება ბოლომდე. ხოლო ის გარკვეული ძალები, რომლებიც მათ უკან დგანან, იმათ უკან კიდე თბილისში სხვადასხვა ძალები, სუყელა მოიტეხს კისერს და სუყელა დაუბრუნდება თავის დისლოკაციის ადგილს, რომ ოლეგიაძესთან ბრძოლას უნდა შეეშონ და არასოდეს არ ექნება ოლეგიაძესთან ბრძოლას აზრი, იმიტომ რომ მე პატიოსნებაში ვერ მაჯობებენ, საქმის კეთებაში ვერ მაჯობებენ. ერთ-ერთი საუკეთესოები ვართ ქვეყანაში ინფრასტრუქტურის მხრივ. 7 პროექტი გქონდა, 7-ვე დროულად გავიტანეთ დამტკიცდა და პლუს 5 პროექტი კიდე გამოგვიღო ინფრასტრუქტურის სამინისტროს. პირველია, ეს სურვილება დარჩება, თამსაცოდაებს, აი ესე ვიტყვი. სურვილება დარჩება, შეეშვან ოლეგიაძესთან ბრძოლას, თავის თავს მიხედონ, გაუბედურებული რო აქვთ შტაბი და ოფისში რო ერთი ნორმალური ადამიანი არ შედის, თავის თავს მიხედონ, ოლეგიაძესთან ბრძოლა შეეშვან, ქართული ოცნების ოფისი კი არ არის. ის არის ოლეგიაძესთან მებრძოლთა კავშირი, თუ რაც გინდა ის დაარქვიდა. სწორედ ამის შესახებ ვესაუბრე მეგუში მთავარ კომიტეტს და მიიღებენ გარკვეულ ზომებს. ამ სამი კვირის წინ მე მივწერე ოფიციალურად მთავარ კომიტეტს ქართული ოცნებისა, რომ შემხვედრიყვნენ და მოესმინათ იმ 9-თვიანი მოღვაწეობის შესახებ, რაც ხდება კასპის რაიონში, რომ მე თქვა, ვინ არიან, რა ძალები ბრძვიან, მათ უკან ვინ ადგენან და რა აინტერესებდათ. ეს მე მივწერე სამი კვირის წინ და გუშინ წინ გამიკავშირდნენ კერძოდ ბატონი ზურაბაზ მაიფარაშვილი და მეთხრა ორ შაბათს ორ 5 საათზე არის სხდომა და მოგზანდი. ნუ მეც მივედი, გამიხარ და იქ გაიგე სიმართლე ძალიან ბევრი რამე, რაც ხდებოდა რაიონში, რა თქმა უნდა, საქმის ყურშიც იყვნენ და იყო დეტალები, რაც არის. თიმისა რომ ასე მებრძვია, მებრძვის, არ ვიცი ვინ მებრძვის, ლიდერი მებრძვის მაგათი თუ ეს დანარჩენებიც. მე ნებისმიერ დროს თანახმოვარ მაინც თანამშრომლობისთვის. ნებისმიერ დროს რატო არ ვათმათ, არ ვიცი. ჩემი ავტორიტეტი აღშენებს ალბათ რა. შენ კარგად იცი რა ხალხი დადის და ვინ არიან და ისიც კარგად იცი ჩემს გარშემო როგორი ავტორიტეტული ხალხი მყავდა არჩევნებამდეც და დღესაც. ამაზე ახლა ხმამაღლა მე არ განმიცხადებია და არც ხმადაბლა ფაქტიურად ისე მე მირჩიეს, დამეძახეს, მირჩიეს, რომ უნდათ სპორტის სამინისტროში მოადგილეთ გადავეყანოთ, მაგრამ იქ არის მოადგილეები. არავინ არ გათავისუფლებულა და ადგილიც არ იყო და მე მაგალითად სიმართლე გითხრა, თუ საქმეს ასე აჯობებდა, დავთანხმდებოდი, მაგრამ ნუ მოგეხსენებათ, კიდევ ვიმეორებ, არის სამინისტრო თავის სტრუქტურებით და მე ჩემი რომ იყოს შემოთავაზება. Ну, რომ იყოს შემოთავაზება ხელისუფლების მაგალი პირებისაგან და ასე ჯობდეს საქმეს, არ არის პრობლემა, დაუჯერებ ჩემ ხელისუფლებას, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აქ უფრო ჭირდება ბიძინა ივანიშვილის ერთგული ხალხი. მე ვხედავ, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილის ერთგულ ხალხს ასე ექცევიან და კასპში არ გამოუვა. სხვაგან არ ვიცი, მაგრამ კასპში არავის არაფერი გამოუვა. შეეშვან ადრესაც თქვი, არათუ ოლეგიაძესთან, ბატონ ბიძინა ივანიშვილთან ბრძოლას. კასპში არავის არაფერი გამოუვა. მე მარტო მაშინ დავტო ამ სკამს და თუმცა არ დავტო, იმიტომ რომ არ გახდება მაგის საბაბი, მე არავის არ მივცემ ამის საბაბს. დავტო იმ შემთხვევაში, თუ რაღაცას დავარ, დავარღვევ დამიჭერენ, დასაჭერ საქმეს არ გავიხდი და არც ისეთ პროვოკაციაზე არ აუყვები, რაც სურდათ.